აი ასეთი უგემრიელესი ბადრიჯანის აჯაფსანდალი გინდათ რომ მოამზადოთ, მიყევით რეცეპტს. აი ყველაფერი რასაც ხედავთ არის გამომცხვარი ღუმელში გრილის პოზიციაზე და სანდრო როგორია? არა მართლა მარილი არაკლია, აი ყველაფერი ხო კარგათა აქ. მოკლედ მიყევით რეცეპტს და მოამზადეთ. დაბალკალორიულია, იმიტომ რომ ყველაფერი გამოვაცხე ღუმელში. აი ყველაფერი რეცეპტს მიყევით და დაწვრილებით მიდევს ყველაფერი, მიყვარხართ. მოგესალმებით ჩემო საყვარელო გამომწერებო. დღეს მინდა თქვენთან ერთად მოვამზადო ყველასათვის, აი ადამიანი არ მიგულება რომ აჯაფსანდალი არ უყვარდეს, თუმცა ზოგიერთ გამონაკლისებიც არსებობს, უგემრიელესი აჯაფსანდალი და არ მინდა ამ ტაფა გამოვიყენო, მინდა ეს ყველაფერი გასქურაში გამოვაცხო გრილის რეჟიმზე, აი ეს ყველაფერი რაც არის და ყველაფერს გაჩვენებთ ამნიდერობით, აი ესე დავჭერი, ნახეთ, ეს თითის სიგრძეზე არ გავთალე, დავჭერი უხდება ეს თავისი კანი ბადრიჯანს, აი ესე 2 კილოა დაახლოებით, ეხლა ამას გავრეცხავ და კარგად გავწურავ და პირველი გამოვაცხობ ბადრიჯანს 250 გრადუსზე და აი ყველაფერს მე შევაერთებ, ყველაფერს გამოვაცხობ, ამისათვის დამჭირდება რა თქმა უნდა ზეითუნის ზეთი, ოდნავ უნდა მოვასხა ყველაფერს, კარტოფილი ყველანაირი მწვანილი, მათ შორის რეჰანის, პომიდორი, 4-5 ცალი, ალყა დაჭრილი ხახვი, ბულგარულები, წითელი და მწვანე ბულგარული, ყვითელი არ მქონდა, თქვენ თუ გექნებათ ყვითელი უკეთესია და ნიორიც უნდა გამოვაცხო, აი ესე თავმოჭრილი. აბა წავედით და მომამზადოთ ეს კერძი. აი ესე გავრეცხე, ნახეთ, როგორ გავრეცხე, გავწურე კარგად და ეხა ზეითუნის პერგამენტის ქაღალდი დაუფინე, პერგამენტის ქაღალდი ყოველთვის გაწურეთ, დაასრულეთ, გაწურეთ, რო არ იწვალოთ. აი ეხა ესე მოვასხურებ ეს, მოვაფრქვე უბრალოდ, კარგად ამოურევ და გამოვაცხობ. გამოცხობის დროსაც რო დაიბრაწება, კარგად ამოურევ, რომ ყველა მხარე ისე კარგად დაიბრაწეს. აი ესე ნახეთ, აი ესე მარტივად, აი ესე ხელით, აი ესე ფაფუკად, რომ ეს ზეითუნის ზეთი ოდნავ ძალიან მშრალი რო არ იყოს, ყველგან მოხვდეს. ეხა გამოვაცხობ, მერე გამოვაცხობ ბულგარულს და ხალხს ერთად, კარტოფილს და ნიორს ცალკე და მერე ისევ აი ამ დიდ ჯამში შევაერთებ ყველაფერს და გაჩვენებთ რა გემრიელობა გამომივა. იგი ფანტასტიკურად შეიწვა ბადრიჯანი და გადმოვიტანე ამ დიდ გობში. ეხა კარტოფილსაც ესევე მივასხავ ცოტა ზეითუნიზეც, ძალიან ცოტას, აი ესეთი შესასხურებელი მაქვს, თემუდან გამოვიწერე და ძალიან მეპრაქტიკულება, აი ესე. უბრალოდ რომ შევასხუროთ და ამასაც ეხა შევწვავ. მერე შევწავ ხახვს და ბულგარულს ერთად და ავაწყობ აჯაფსანდალს და გაჩვენებთ. ჩემ გაინცოდეთ რომ პერგამენტის ქაღალდი ყოველთვის დაასველეთ და კარგად აი ესე არ გაგაწვალეთ და ეხა კარტოფილია ესე, ამას აი ესე მოვაწყე, ნახეთ, კარგად და ამას ეხა შევბრაწავ კარგად და მერე გაჩვენებთ აწყობილ აჯაფსანდალს. ეს კარტოფილიც უკვე ნახეთ როგორ კარგად შეიბრაცა გასქურაში გრილის რეჟიმზე ეს ბადრიჯანი და ეხა გაჩვენებთ. ეხლა შევანახეთ ნიორი მთლიანი თავგადაჭრილი პომიდორები, ეს უნდა მოიწალოს და ხახვი და ბულგარულები და თქვენთან ერთად ავაწყობ ამ აჯაფსანდალს. მოიდაღა ხახვი, ბულგარული, ნიორი, ყველაფერი. სანდრო მომიტანა ბროწეული, მოკლედ სანდროს გარეშე ხო არაფერი არის. გარანული ბროწეული. ხო და ეხა ნახეთ ამოურევ აი ამ სილამაზეს და ხო პომიდორიც რა თქმა უნდა და ნახეთ როგორი რასუნია, აი ეს ვისაც არ უყვარს, აი არ ვიცი და აი ესე ყველაფერს ეხა ამოურევ და ნახეთ რა სილამაზე. გიჟდები. ხო რა თქმა უნდა სუნელიც გაუკეთე მე. ეხა კარგად ამოურევ ამ ყველაფერს და დაგიბრუნდებით. ნახეთ როგორი ფერებია და როგორი სილამაზეა, ეხა სანდროს გავასინჯებ. როგორი გამოვიდა.